მინდა მოგილოცოთ დღევანდელი მიგდე. Და მინდა გითხრათ, რომ ყოველთვის განსაკუთრებულ ბრძოლასთან არის დაკავშირებული ჩემი გორში ჩამოსვლა. უამრავი მოგონება მაკავშირებს ამ ქალაქთან, რაც ძალიან ბევრი რამ შემიძლია თქვა. აქ ყავს უამრავი მეგობარი, ამისთვის მხოლოდ არსენ აზარაძე რაც შეიძლება თქვა, რომელმაც დამირეკა და ესეთ ექსტრემალურ სიტუაციაში მთხოვა დღეს ჩამოსულიყავი და აქ ყოფილი დავნობლეთ. კიდევ ერთხელ გიმეცოთ და შევეცდები ერთი სიმღერა შეგისმენთ.